გამარჯობა მეგობრებო, საიტის განახლებასთან დაკავშირებით ჩემი ახალი პრომოკოდი არის update-ი, რომელიც არის 40%-იანი, წარმატებებს გისურვებთ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დღეს ამ ვიდეოში გვექნება ძალიან მაგარი თემა, იმიტომ რომ წინა ვიდეოში დავაგდეთ ჩემი საუკეთესო დროპი $3,400-იანი ჰოული, რომელიც უშვიათესი არის და ამ ვიდეოში ჩვენ ერთად გავიტანთ. წავედით, რა ხარისხი არის, როგორ გამოიყურება თამაში და მარკეტზე არ ყიდულობს რაღაც ხარვეზია, როგორც ჩანს, უნდა დაველოდო აუცილებლად ამ ერორის გასწორებასთან დაკავშირებით. ჰოულთან ერთად დავაგდეთ Welcome to the Jungle, რომელსაც გავყიდი და ამ ვიდეოს მოხოდავ, ასე ვთქვა, ექსტრა, რა იცი, იქნებ ამ ვიდეოშიც მოხდეს რაღაცა მსგავსი გიჟობები. დავაი, რა თქმა უნდა, G2G's case-ი უნდა გავხსნა, 4 ცალი, ნელი, ასეთი. ოპა, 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 მუსიკები წავიდა, წავიდა, წავიდა. Da, stanau, da, stordeva. Ise erori, ragațeps, vicharice. Trade-up-ში მინდა რომ ჩავყარო აი ეს სკინები. Come on. Oh, ის არ ჩამივარდეს, თორე წნევა დამარტყავს. Okay, not bad. Ეხა ვცადოთ $100-იანი სკინი. Მაგალითად აი ეს დანა. Upgrade-ებში. აი ეს მხარე უნდა დარჩეს ბოლოს, ანუ ეს ის არის უნდა დარჩეს, აა, გაჩერე, არა, გადავიდა და ჩაიწვა, ასე ვთქვათ. ერთი დანის кейსი გავუშვათ. წავიდა. Go. Okay, okay. ასე ხდება რა. ერთხელ როდესაც ძალიან მაგრად გაგიმართლებს, მერე უკვე აფუჭებს საქმეს. დავაი, $300-იანი ლორი. მე მჯერა რომ გაჩერე. გაჩერე. არასწორი. $104. დავაი, 5 ცალი ახალი кейსი. Not bad. Oh, ეს კარგია ძალიან. თუმცა ასეთი დიდი ემოციებიც არისო საჭირო. ტრეიდაფი 1 2 3 4 5. ბიჭო, ეს არ ჩამივარდეს. ამოდი, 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 ამოდი. ცუდი იყო აპგრეიდი. 200-იან. ბიჭო, პროსტა გაამართლე რა. აი, მინდა რომ წარმატებული აპგრეიდი ვაჩვენო ხალხს. როგორი არის? როგორ გამოიყურება ანიმაცი გაჩერ. აჰ, ვაიმე. ცუდი არის. კარგი, მოდი 50-იანი სკინი ავირჩიოთ. აი, ასე თანხაზე გადავრთოთ. ეხა ჩვენ ვრისკავთ $24 ამის დასააპგრეიდებლად. დავაი, აბა. რად მოვიდა? გააჩერე. აუ, წარმოგიდგენიათ, ხო? არა უშვს. ცადოთ კიდევ. მიდი, მიდი. აა, რატო არის ერორი მარკეტზე? უეჭველი უნდა გავიტანო. ამას აღარ გავრისკავ, შანსი არაა. დავაი, ცადოთ კიდევ ერთხელ რა. და აი, თავარი არის, ბიჭო, იყოს მინიმალ ვეარი. აა, ერორია მარკეტზე. თავარი მუღამი არის, რომ იყოს მინიმალ ვეარი რა. არა უშვს, დაველოდები და გავიტან. ისე მეშინია რამე სხვა ღილაკს არ დავაჭირო, რომ. რავი, არ ვიცი. 2000 years later. მოკლედ მეორე დღე არის, მეგობრებო, და სანამ სკინს ველოდები, მოდი ვნახოთ რა ხარისხი შეიძლება იყოს ეს სკინი. როგორც ხედავთ, ფასების მიხედვით შეიძლება ეს იყოს ფილტესტიდი, ან თუ მაქსიმალურად გაგვიმართლა იყოს მინიმალ ვეარი. მარკეტი, რომელიცაც საიტი არის მიბმული, შეიძლება რომ იყოს ფილტესტიდი $3,588-იანი, $80-იანი, ნუ არ ვიცი, ეს იქნება თუ სხვა იქნება. $4,000-იანი არის მინიმალ ვეარი, აი ეს რომ წამოვიდეს, იქნება ძალიან მაგარი. ასევე ერთ-ერთ საიტზე Wellworn-ი ფილტესტიდი $4,500 ღირს, ეს სკინების trade საიტი არის. Steam-ზე საერთოდ არ არის, რა თქმა უნდა. Buff-ზე არის, რა თქმა უნდა. Factory New $5,000-დან იწყება, ფილტესტიდი იწყება $2,678-დან. Okay. გადავიდეთ CS:GO-ზე. შევამოწმოთ, გაიფიქსა თუ არა და სამწუხაროდ გადაცვლას მთავაზობს. როგორც ჩანს, არ არის მარკეტზე ადეკვატურ ფასში, იქ მარკეტზე როგორც ნახეთ $3,500 რაღაც $80-ში არის. ან ფასი რო დარეგულირდება, მე იქნება ან რაღაცა. მე ამას შანსი არა არ გავრისკავ, აუცილებლად მინდა რომ ეს სკინი გამოვიტანო. გადაცვლა როგორი თემა არის ის, ეს შეიძლება იყოს მინიმალ ვეარი, მაგრამ ფეინტები არის ძალიან ისეთი სპეციფიური და ვაფშე არ მინდა ამის ამ თათმანების დათრევა, როდესაც პანდორები მოქვს. ასევე პრინცი შეიძლება იყოს ეს მინიმალ ვეარი ან ფილტესტიდი და არ მინდა არც ერთი და არც მეორე რა. მოკლედ, ველოდები მაქსიმალურად საქმის ქურში ჩაგაყენებ და ეგ სკინი, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი ინვესტიცია შეიძლება იყოს მომავლისთვის, იმიტომ რომ მისი დაგდება CS:GO-ში შეუძლებელი არის რა. და მაქსიმუმ ვიღაცისგან იყიდო ან მარკეტზე იყიდო ან ესე საიტზე დააგდო. ბოლოსთვის კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ update-ია ეს ჩემი პრომოკოდი და დაგააპდეითებთ,
მოკლედ რაც იქნება, როგორც იქნება, წარმატებებს გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე. კარგად, მე მგონი შემდეგი ვიდეო უკვე ამ ჰოულის გატანის ვიდეო იქნება, ან რამე საინტერესოს თუ შემოთავაზებენ, მაგალითად ფილტესტი დი Dragon Lore თუ შემოთავაზებს, ეგრევე გამოვიტან, მე მგონი არც დავფიქრდები. ნახოთ, დაელოდეთ სიახლეებს რა იქნება, როგორ იქნება და კომენტარებში გამაგებინეთ თქვენ მაგალითად ფილტესტი დი Dragon Lore გირჩევიათ თუ ჰოული. კარგად.